რამდენი ჩაყოლებაა? გეფიცები. დაინახე ხე პირველი ჩაყოლება. პრინცესა სულა, პრინცესა სად? დაინახე ბიჭო, მართლა პირველი ჩაყოლებაა, ყველას გეფიცები. გიჟუ არ, იმენა გიჟუ არ ძმო. ეხლა თუ გატყდა. პრინცესა სულა გატყდა, ხო? საღამოს დაინახე. კაი ზომა უნდა იყოს, არა? რა, მე მეჯახტაკანო. ე, კი, კაცო, კაი. აი ჩავაყლაპოთ. არა, პირველ ჩაყოლებაზე თუ დაჭდებოდა ნახე 18 კონცი. არა, ის სასწაული მეთევზე ვარ, აი გიფიცე. აუ რა მინდია მაგის დედა. ზოგი ყაზბეგში დაფრინავს. ზოგი დეკარი ფუსაკ. ყურში ნერა მოგეთ ნიჯახტა. კაი დასაწყისია. ჩიტი უდეშია, ჩიქარეშია. დასაჭოდია უაწყეთ არა. პირველი დაყოლება, პირველი ნადირი რა. ეს დაყოლებაზე როის რაღაცას დაიჭრა, უნდა აი რა უნდა იფიქრო. წავიდეს. პროფესიონალი როგორ კაცი პროფესიონალი ხარ? მორჩენილი თემა რა იმას ხა? და პრინცესა, პრინცესა დავაყენე მოკლე. არო იცმო. პავადუკა, პავადუკა ყოფილა სერიოზული. აა მაგარი პრინცესა. იჭერს პრინცესა დაინახე. დავაი ეგრევე ამოწია პატარა კაც. ნო, გვასავითა შენ გინდა გამე დაინახე როგორი ხარ? მოიცადე მოხცე სადოკი საჩოკი გინდა? არ მინდა რაღაც მინდა შენს გუოსაუთ სადოკი არ გამახვალ. აი ნახე რა კაი ზომა. თან გადაუბარ, ნახე რა მაგარი ნესკაპი. ანუ სულ ორი ვიღაცას ვიღაცას გამოუდიო, გააწყვიტა ნესკაპი, აი. ნესკაპს შევინახავ და ესე ჩემი ნესკაპი. ფუხი. კოფეიუს. დავიდა ბურთაობა. ზოგსრაბედია, ვიცი ზოგსრაბა, ესე თამიჩი მაგე აბში. ზანაც, რა ხდება ზანაც? შენ თუ ნამოყა? ბურა ფილა. ფილა სიგოს გამი. ვადაი. კაი ესე ირნობა საფერი ჯუბია. კეთილა მღელა ფუცილი ამოყოთავ თუ ვერ? ვერაიდა ხეერა მღელა ამოიწესე აბოვიდა. უზიკა მეტანესკავი არ გაიშალოს ახლა. კომპიუტერა ნესკავი დამახედე. ოპა. მოცარუა მოწო გადავა. ამდენს გინდა იფართხალე ახლა ხო? შეიძლება ამხელა პირველად დავიწყო. ნუ ზუკულე მიგამიდი. ლურჯია იმე. არ დამივიდიოთ დასახში. Ooh.